მოგესალმებით, ათაშია სამხრეთის კარიბჭის ცხოვრობლივი გადაცემა კვირის აქცენტი. მე მისი წამყვანი თემოინა სარიძე ვარ. ახალციხის ციხეს ახალი დირექტორი ხავს, რა გეგმები გამოწვევები არსებობს ციხესთან მიმართებაში. ამ საკითხებზე საუბრობთ გვერდობა ახალციხის ციხის ახალი დირექტორი გიორგი ნათანაძე. მოგესალმებით გიორგი, მადლობა. მოგესალმებით. გიორგი, თქვენ უკვე შევდექით ციხის მართვა, საინტერესოა აი ახალდაწყებულზე თქვა რა გამოწვევები და საჭიროებები დაგხვდათ ადგილზე ციხესზე, როდესაც დაიწყეთ მუშაობა. არის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც განსახორციელებელია, გასახლებელია ბევრი რამ ციხის ტერიტორიაზე. ამაზე ქალაქის მერთან ერთად უკვე მუნიციპალიტეტის მერთან ერთად მიმსჯელეთ და მომავალ წელს, უფრო სწორად 2022 წელში უკვე დავგეგმეთ გარკვეული სამუშაოები, თუმცა ამაზე დეტალურად ჯერ არ შემიძლია საუბარი, იმიტომ რომ აქ ექსპერტები უნდა ჩაერთონ, შეისწავლონ ის შესაძლებელი სამუშაოები, რაც გასაკეთებელია უკვე ციხეზე, რასაც რემონტი ჭირდება, რაც მოძველებულია, რაც განახლება ჭირდება და ასე შემდეგ. გარდა ინფრასტრუქტურული პროექტებისა, გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო იდეები ახალციხის ციხის განვითარების. ეს იდეები ასევე მოგვაწოდა USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამამ, როდესაც გააკეთა კომერციალიზაციის გეგმა, ახალციხის ციხის კომერციალიზაციის გეგმა, რაც თავის მხრივ მოიაზრებს სხვადასხვა საინტერესო ივენთებს, ღონისძიებებს, ფესტივალებს და ასე შემდეგ. თუ როგორ უნდა გავაცოცხლოთ და გამოვაცოცხლოთ ახალციხის ციხე და როგორ მოვიზიდოთ მეტი ვიზიტორი და ტურისტი, როგორც საქართველოდან, ესევე მსოფლიოდან. ეს არის საკმაოდ, ესე ვთქვათ, ხანგრძლივი სამუშაო პროცესი, თუმცა ვფიქრობ, რომ იანვრის ბოლოს უკვე მექნება გარკვეული გეგმა, რომელსაც მიუყვები და ერთ წელიწადში, რა თქმა უნდა, ყველაფერს ვერ მოვასწრებთ, მაგრამ ძალიან დიდი იმედები მაქვს, რომ 2022 წლის ბოლოს ბევრად მეტი ვიზიტორი გვეყოლება, ვიდრე წინა წლებში. საინტერესოა თქვა, თუ იგეგმება საკადრო ცვლილებები ციხეზე და დაახლოებით აი რამდენი ადამიანია დასაქმებული ამჟამად? ჯამში 91 ადამიანი დასაქმებული. საკადრო ცვლილებები ჯერჯერობით არ იგეგმება და ეს არ არის ჩემი მთავარი მიზანი. ჩემი მთავარი მიზანია ის თანამშრომლები, რომლებიც აქ მუშაობენ, მაქსიმალურად თავიანთ სფეროში გადავამზადო და გავხადო პროფესიონალები, იმიტომ რომ თვითონ ჯერ ეს ერთი ქალაქს უჭირს კარგი პროფესიონალები. ხელფასები არ არის სახარბიელო და ჩვენ რა თვლის და ვერავის ვერ ჩამოვიყვანთ. ჩვენ გვირჩენია ისო ჩვენი ქალაქის მაცხოვრებლები, ვინც ჩვენთან არიან დასაქმებულები, ისინი გადავამზადოთ და მათ მიცოთ საშუალება, რომ გამოაცოცხლონ ციხე. გიორგი, საინტერესოა, რატო ვერ გახდა ციხე აქამდე თვითმარი, ასე ვთქვათ, მუდმივად იყენებს ციხე მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს, ასე ვთქვათ, დიდ მოგებაზე ვერ გადიცოთ, საკუთარი თავი შეინახოს და ყოველწლიურად ისრდება ეს დაფინანსება და დაახლოებით აი 2025 წლამდე პრიორიტეტის გეგმის მიხედვით კიდევ დაახლოებით 100,000 ლარით გაიზრდება ციხის დაფინანსება. აი რა უნდა მოხდეს იმისთვის, რომ ციხემ შეინახოს და შეძლოს თავის შეინახვა? ან თუ აქვს ასე მსგავსი პოტენციალი ამჟამად, როგორ ხედავთ თქვენ ამ საკითხს? მინდა გითხრა, რომ პოტენციალი აქვს ძალიან დიდი. არ ვიცი, უბრალოდ შეიძლება არ იყო გაკეთებული აქამდე ესეთ გამთარების გეგმა ციხის, რომელსაც შეიძლება მიყოლოდნენ ის მართველები, რომელსაც მოუწიეთ აქ მართველობა, დირექტორობა ციხის. ჩემი მთავარი მიზანია ეხა პირველ რიგში გავაკეთო ციხის გამთარების სწორი გეგმა და ვინც იქნება დირექტორი შემდეგ, მე ვიქნები თუ სხვა იქნება, არ აქვს მნიშვნელობა, მიიყვეს ამ ნაბიჯებს, რომ ეს დროში გაწერილი გეგმა შესრულდეს შესაბამისად და მივიღოთ მეტი შემოსავალი, მეტი ვიზიტორი, მეტი საინტერესო ღონისძიებები დაიგეგმოს და მეტად გაწოცხდეს აქაურობა. იმიტომ რომ აქ შემოსული თითოეული ადამიანი არამარტო ახალციხის ციხის და ახალციხის მუნიციპალიტეტში შემოაქვს ამ ადამიანს თანხა, არამედ ამას შემოაქვს მთელს რეგიონში ფაქტიურად. ჩვენ თუ მისით საინტერესო ღონისძიებებს დავგეგმავთ, რომ ამ ხალხს ერთი ან ორი დღით მაინც გავაჩერებთ რეგიონში, ჩათვალეთ, რომ ეს მთელი რეგიონისთვის იქნება ძალიან დიდი შემოსავალი.
ეხა ეს შემოსავლებზე საუბრისას ერთ-ერთი შემოსავლის წყარო ციხისთვის არის ის გაქირავებული ობიექტები, რაც ციხის ერთდროულად იმყოფება. საინტერესოა თუ გაუძვირდებათ თქვა ამ ობიექტების მფლობელებს გადასახადიან თუ შეუმცირდებათ, აი და დაახლოებით აი საშუალოდ რა ღირს ასე თქვა რაბათის ციხეზე ობიექტის ქირაობა. იცით რა არის ახალციხის ციხეზე სხვადასხვა წელს სხვადასხვა ხანგრძლივობით იყო გაცემული იჯარები, ზოგიერთი რამოდენიმე ობიექტი არის 10 წლიანი იჯარით. შეიძლება 2013 და 14-ში, როდესაც ეს გაიცა, თქვათ, იჯარაზე იმ პერიოდში ეს საშუალო თანხა იყო, თუნდაც 300 ან 500 ლარი ან 400 ლარი, თუმცა დღეს საკმაოდ დაბალი თანხა. იჯარების საკითხი ახალციხის მუნიციპალიტეტს ეკუთვნის და პირდაპირ ახალციხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში მიდის შემოსული თანხები, იქ ირიცხება, შესაბამისად მუნიციპალიტეტი გადაწყვეტავს უკვე. ჩვენ ვმუშაობთ იმაზე, რომ ეს ობიექტები, რომლებიც აქ არის, უფრო მეტად განვითარდეს და თუ რამე დახურული სივრცეა, ისინიც მაქსიმალურად თავითვისოთ. არის გარკვეული აუდიტის დასკვნა, რომელშიც მითითებულია თუ ახლობით რა ფაში შეიძლება გაქირავდეს კონკრეტული ადგილის კონკრეტული კვადრატულობა. ეს უფრო ახალციხის მუნიციპალიტეტის ეს თქო გადასაწყვეტია და თვითონ მიიღებენ ამ გადაწყვეტილებას. ჩვენ ვერ განკარგავთ ასე თქო ამ ობიექტებს. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ კონტროლი ის ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებულია მიმდინარეობის შესაბამისად. აი დღემდე არის გარკვეული სივრცეები თავისუფალი, რა დანიშნულებით შეიძლება მათი გამოყენება, ეს შეიძლება იყოს რესტორნები, ან საუბარი იყოს როგორც ისე ასევე კინოთეატრის სივრცეთ გამოყენებაზეც, აი რა სახის დანიშნულება შეიძლება ამ ადგილებს გამოინახოს. კი, აქ თუ გახსოვთ, იყო თოჯინების თეატრი. მე ვფიქრობ, რომ ეს თოჯინების თეატრი თოჯინების თეატრი გო გადავიდა, ისე დაუბრუნდა ქალაქში ძველ ადგილს და აქ ვფიქრობ, რომ თოჯინების თეატრის ადგილზე იყოს კინოთეატრი, რომ ახალციხიდან ამოვიყვანოთ ოჯახები ბავშვებთან ერთად და საინტერესო ფილმები გავაშვებოთ მათთვის. ზუსტად არ ვიცი ახლა ეს არის იდეა, როგორ გახორციელდება ამას თვითონ ახალციხის ციხის ადმინისტრაცია ჩვენ შეძლებთ ამის გახორციელებას, თუ ამას გავიტანთ იდეის დონეზე, აუთსორსინგზე და რომელიმე კომპანია შემოვა და ის განახორციელებს. თავარია, რომ იდეა გვაქვს და მსგავსი იდეები საკმაოდ ბევრი გვაქვს, უბრალოდ ჯერ არ უნდა წინასწარ ლაპარაკი ამ იდეებზე. მინდა რომ შეუმუშაოთ ერთიანი გეგმა მუნიციპალიტეტთან შეთანხმებული და ალბათ იანვრის ბოლოს, ზუსტად არ ვიცი, ალბათ იანვრის ბოლოს თქვენს მოგიწევთ და ყველა გეგმას ეს თქვენ გაგიზიარებთ. აი მომდევნო გამოწვევის საგანია გიორგი ადაპტირების საკითხი, სხვადასხვა შეზღუდვის მქონე ადამიანებისთვის, აი რამდენად არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ ციხე გახდეს უფრო მეტად ადაპტირებული, აი დღეს მაგალითად ციხის უფასო ნაწილიდან ფასიან ნაწილში გადადგილება, თქვათ, თუნდაც ეთნიკურ მოსარგებლე ადამიანებს არ შეუძლია და შემოვლით ციხეც სიარული, აი რამდენად არის ამის შესაძლებლობა, რომ ამ ხრივ მოხდეს ადაპტირება უფრო მეტად. ეს საკმაოდ დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ ძალიან ძვირად ღირებულია თან პლუს ეს საფეხურები, რომელიც უნდა გავიაროთ, საკმაოდ მაღალია და აქცნელია იმ შეშმოპირების ლიფტის დამონტაჟება, რომელიც გადაიყონს მათ ერთი ადგილიდან მეორეზე. ეს პირდაპირ სიმაღლეზე ყונה არ ხდება, აქ არის სხვადასხვა ოთახები, მე შემდეგ ისევ საფეხურებია, მე ისევ მოსახოვი, მე ისევ საფეხურები. ეს ჯობდა რომ თავდი უნდა გეგმილი ყოფილიყო, რამე თუ ახლა გახორცელება ამისი ძალიან ძნელია. ამიტომ სარგებლობენ ორივე შემოსასვლელით შეშამოპირები, როგორც ცენტრალური, ასევე გამოსასვლელი პარკინგი, რომელიც არის ზედა მხარეს მოწყობილი მეორე მხარით. თუმცა ალბათ სამომავლო ინფრასტრუქტურულ პროექტებში მაქსიმალურად გავითვალისწინებთ იმას, რომ უკვე ტერიტორიაზე შიგნით გადაადგილება მაქსიმალურად ადაპტირებული იყოს შეშამოპირებისთვის. აი ადრე გიორგი ჟღერდებოდა კიდევ ინიციატივა, რომ მომხდარიყო ციხის გარე პერიმეტრის ასე თქვათ განვითარება, უცხო აი ზედა პარკინგი სადაც არის იმის გარშემო მინდორი რაღაც სივრცეები, მოკლედ არსებობს ისი ადგილებად შეიძლება. თუ გაქვთ აი რაიმე იდეა ან ინიციატივა ამ სივრცეებთან დაკავშირებით? კი, ეს გეგმები უკვე გავიარეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერთან. გვაქვს საინტერესო იდეები,
ამ იდეებზეც, რადგან არა ვარ ჯერ შეჯამებული, რა უნდა გაკეთდეს და როგორ უნდა გაკეთდეს, ჯერ წინასწარ არ ამინდა საუბარი. თუმცა ძალიან ბევრი საინტერესო იდეა გვაქვს, რომელსაც ერთ-ერთი წაჭი ვერ მოვასწრებთ. დაჭირდება. აი დაახლოებით რა დათვითა შეიძლება ამ სივრცეებს რომ კონდეს, ან რა შეიძლება გაკეთდეს. ბუნებრივია გეგმაზე ვერ მესაუბრებით, როგორც აღნიშნეთ, თუმცა აი დაახლოებით რა რამხრივ შეიძლება ამ სივრცეების ათვისება. პირველ რიგში ეს სივრცე ჩემი აზრით უნდა მოწესრიგდეს, ელემენტარულად გამწვანდეს, გაკეთდეს ბირიკები, გაკეთდეს რამპიონები, გაკეთდეს მოსასვენებელი დასაჯდომი სივრცე. რა თქმა უნდა, ეს არის კულტურული მემკვიდრეობასთან შესათანხმებელი, ამიტომ ის ყოველი იდეა, რასაც მე ვიტყვი, შეიძლება არ განხორციელდეს, იმიტომ რომ მათ სხვა ხედვა ქონდათ ამათთან დაკავშირებით. ამიტომ ჯერ სანამ ამ ყველაფერს არ გავივლი მათთან ერთად და ახალციხის მუნიციპალიტეტი არ გაევლის კიდე ცალკე კულტურულ მემკვიდრეობასთან, ძნელია კონკრეტულ გეგმებზე საუბარი. იმიტომ რომ მხოლოდ ციხის ადმინისტრაცია ამას ვერ გადაწყვეტავს და არც აქვს ამის რესურსები. თუმცა ახალციხის ციხეს ნამდვილად აკლია ბავშვთა გასართობი კუთხე, თუმდაც რომ მოდიან ვიზიტორები ოჯახებით, ბავშვის დატოვება ხანდახან უწევთ და ეძებენ ადგილ, სადაც ისინი გაჩერდებიან დროებით, მაინც რაღაც 9 საათი, 1 საათი დააყოვებენ, ბავშვი გაერთობა და ასე შემდეგ. ასეთი ადგილი არ გვაქვს ციხეზე და ჩემი იდეა იყო ასევე ასეთი ადგილის მოწყობა. ეს არის ერთიანი კონცეფციის ნაწილი, სხვა მრავალ საინტერესო იდეასთან ერთად და ამიტომ მინდა რომ ამ ყველაფერზე უფრო ვილაპარაკოთ იანვრის ბოლოს, როდესაც მოგიწევთ ალბათ ყველას და ერთად გამიხილავთ ამ კითხვებს. საინტერესო ასევე თქვა, თუ იგეგმება, თუ არსებობს რაიმე სახის შეგავათები ადგილობრივებისთვის, თუნდაც ციხეზე შესასვლელად ან ციხის ზედა ტერიტორიაზე არსებული ციტადელზე არსებული საკონფერენციო და პოსკულს ხომაიროგრას ასევისებს თავაზობ ადგილობრივებს ან სხვა დაინტერესებულ პირებს. აი რითი შეიძლება თქვა კიდევ სარგებლობა? სრული კი მაქვს, მაგრამ სამწუხაროდ კანონი გძალავს იმას, რომ ადგილობრივებს სხვა ტარიფები ქონდეს, თბილისიდან ჩამოსულ ტურისტებს სხვა ტარიფები ქონდეს და უცხოელ ტურისტებს სხვა ტარიფები ქონდეს. ან ტარიფი უნდა იყოს ერთი და ეს ტარიფი უნდა იყოს მომგებიანი ციხისთვის და უნდა იყოს მომგებიანი მუნიციპალიტეტისთვის, რომ აღარ მოუწიოს მუნიციპალიტეტს მუდმივად ჩვენი ციხის სუბსიდირება. ამ ტარიფებზეც ვჯელობთ და ალბათ აპრილში იქნება ცნობილი ახალი ტარიფები, თუმცა ჯერ არაფერი არ შემიძლია ამას დაკავშირებით გითხრათ დამატებით. და 2022 წლის გეგმებზე რო ვისაუბროთ, აი ხშირად იყო საუბარი რომ პანდემიამ ძალიან დააზარალა ტურისტული სეზონი და ძალიან ნაკლებობა იყო ასე ვთქვათ ტურისტების. რა მოლოდინი გაქვთ 2022 წელს და როგორ უნდა მოვიზიდოთ ტურისტები ახალციხის ციხეზე? ეს ფაქტორად ის კითხვებია, რომელიც დაისვა და რომელიც გავიარეთ უკვე. ტურისტების მოზიდვა ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ თემა არის, რომ ვიმუშაოთ მაქსიმალურად მარკეტინგული მიმართულებით. ჩვენ უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს არის კერძო ბიზნეს ობიექტი და შესაბამისად მივუდგეთ მის ამუშავებას. როგორც ბიზნესმენი გადაწყვიტავდა თავის საკუთარი ობიექტის ამუშავებას, რომ მეტი ტურისტი მიიღო, შესაბამისად ვიფიქროთ ჩვენც, რომ მეტი მარკეტინგული ღონისძიებები ჩავატაროთ, როგორც სოციალურ ქსელებში, მეტი ივენთები მოვიწვიოთ და ჩავატაროთ, დავაინტერესოთ ივენთ კომპანიები, რომ საინტერესო ღონისძიებები გამართონ აქ, თუნდაც მივცეთ ეს მათ საშუალება აუთსორსინგზე გავიტანოთ, იმიტომ რომ იყო ამის რეკომენდაციები ასე რომელიც შემოგთავაზა USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა. ბევრი საინტერესო იდეა ხო გეუნებით, უბრალოდ ერთ-ერთი მიწევს ლაპარაკი, ჯერ არ მითხა დეტალებში შევიდე და მირჩევნია ეს იანვრის ბოლოს უკვე თქვათ, მოგიწვიოთ თქვენს დაკვადიჯოთ პრეზენტაციაზე და გაგაცნოთ მომავალი სამოქმედო გეგმა და ჩვენი კონცეფცია განვითარების. მადლობა ჩვენს მოყურებელს, შევახსენებ, ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოდა. ვსაუბრობდით რა ახალციხის ციხეზე მის ახალ დირექტორთან გიორგი ნათანაძესთან ერთად. მადლობა გიორგი კიდევ ერთხელ ჩართვისთვის. ბედნიერი შობა ახალი წელი მინდა უსურვოთ ჩვენს მაყურებელს. მადლობა და ჩვენს მოყურებელს შევახსენებ, რომ შემოგერთებით მომდენ კვირას ახალი თემით. ნახვამდის. ნახვამდის.